მაგაზიზე ექსპერტი ფიქრია ჩიხრაძე, ლელო საქართველოსთვის წევრი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოდით პირველ რიგში იმაზე ვისაუბროთ, რამ აიძულა ევროკავშირი, რომ აი ამ ფორმით და ამ ფორმატით ჩართულიყო საქართველოში განვითარებულ პოლიტიკურ კრიზისში. ქალბატონ ფიქრია, თქვენ გითხარით თუ შეიძლება პრინციპში ნიკა მელიას დაკავება აღმოჩნდა ის ამბავი, რამაც უმძიმესი რეზონანსი გამოიწვია მთელ მსოფლიოში და ამის შემდეგ გადაწყვიტეს, რომ უნდა ჩაერიონ საქართველოს კრიზისში, როდესაც პავილიონისი ჩამოვიდა საქართველოში ბევრმა ვერ შეაფასა სათანადოდ მისი ვიზიტის მნიშვნელობა. ღარიბაშვილმა გვახსოვს, რომ ვაჟბატონი თუ ბატონი უწოდა საკმაოდ აგდებით და ბევრი ამბობდა, რომ ის რაღაც თავის ინიციატივით ჩამოვიდა აქ თითქოს და მიშას დავალებითაც კი. თუმცა როგორც აღმოჩნდა, ის იყო ერთგვარი ინფორმაციის შემკრები კრიზისის შესახებ. მე ასე გავიგე და შემდეგ ძალიან მძიმე სურათის შესახებ წაიღო როგორც ჩანს ინფორმაცია, რომ ევროკავშირმა გადაწყვიტა აი ამ კრიზისში ამ ფორმით ჩართულიყო. ეს მე ვთქვი პრინციპში ხო. კითხვა რაც მინდოდა რომ ეკითხა, მაგრამ არა უშავს რაღაც შესავალივით გავუკეთე თემას. ქალბატონ ფიქრი, ასე კითხავთ, რა დაინახეს მათ აქ ისეთი, რის გამოც გადაწყვიტეს, რომ ასეთი დონის და ასეთი ფორმის ჩართულობა ყოფილიყო, რაც პრინციპში აი ბატონი სერგიც ამბობდა, რომ არ არის ხშირი შემთხვევა. თქვენი აზრი გითხარით თუ შეიძლება. მოგესალმებით. დიდწილად ვეთანხმები, რაც თქვით თქვენ, მაგრამ ცოტა უფრო შორიდანაც რო დავიწყოთ. ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა ინფორმაცია მიიღეს ჯერ 2020 წლის 31 ოქტომბრის არჩევნების შესახებ. მართალია ის არ შეუფასებიათ ისედაც, რომელზედაც პირდაპირ იტყოდნენ, რომ აი ეს იმსახურებს ვადამდელ არჩევნებს, მაგრამ უსერიოზულესი დარღვევების შესახებ ინფორმაცია იყო მიღებული მათთვის. ამის შემდგომ იყო მოლაპარაკებები. მიუხედავად ოპოზიციას ეუბნებოდა, რომ შედით პარლამენტში და იყო რაუნდები ამასთან დაკავშირებით. ერთის მხრივ მათ დაინახეს, რომ ოპოზიციას აქვს პოზიცია პრინციპული აი ამ არჩევნებთან დაკავშირებით და შესაბამისად მათ უფრო მეტად დაიწყეს მოსმენა იმ არგუმენტების, რომელიც ჰქონდა ოპოზიციას. მთელი ამ ხნის განმავლობაში მე შემიძლია ვთქვა, რომ იგივე ლელოს ლიდერებს ერთი წამითაც არ შეგვიწყვეტია ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ურთიერთობაც, ინფორმირებაც ამ საკითხებთან დაკავშირებით. მერე იყო თვითონ აი ეს ფასილიტაციის პროცესი, როცა მიდიოდა, სადაც ევროკავშირის წარმომადგენელიც საქართველოში იყო ბუნებრივად ჩართული და მისგანაც ინფორმირება ხდებოდა და თქვენ შეგახსენებთ, როდესაც გაიჭედა რაუნდები. მაშინ ბატონმა ხარცელმა რაღაც განცხადება უკვე ასეთი გააკეთა, რომ შესაძლოა ისინი გასულიყვნენ ამ პროცესიდან, იმიტომ რომ იყო ეს პერიოდები, როცა აღარ ჩანდა პერსპექტივა და ხარცელი სულ ამბობდა, რომ აი ეს ხო, მოლაპარაკებისთვის რადიკალიზაცია ოპოზიციას არ დახუროთ ბოლომდე კარი, აი მანდატების შეწყვეტაზე როცა იყო საუბარი. ოპოზიცია არ ხურავდა ამ კარს, მათ ეს ძალიან კარგად იცოდნენ და გაიჭედა ეგრეთ წოდებული მეხუთე რაუნდი, იმიტომ რომ იქ წავიდა სხვა პროცესები და ამ სხვა პროცესებში გაჩნდა ისევ პოლიტიკური საქმეები, სისხლის სამართლებრივი დევნა პოლიტიკური ნიშნით აშკარად, ძალიან ცხადად და ცხადი განაცხადი აშკარად იყო ნიკა მელიას საქმე. ამას მოყვა ძალიან მძიმე რომ გაცოცხლდა ეს საქმე და იმდენად ცხადად დაინახა საერთაშორისო საზოგადოებამ, რომ ზეწოლის ბერკეტად იყენებს სისხლის სამართლებრივ დევნას ქართული ოცნება, ერთის მხრივ ეს გახდა ცხადი. მერე იყო ბატონი პავილიონისის ჩამოსვლა აქ საქართველოში და მან წაიღო უმძიმესი ინფორმაცია, ხო? და რეაქცია მის ჩამოსვლაზე, მისი კომენტარები არის საოცარი, ყველა პლატფორმაზე, Twitter-დან დაწყებული კონფერენციებზე დამთავრებული, რომ არ ვიცი რა უფრეს ასეთი ოცნების სწორებმა დახოლ შეხვედრა. ხო, და ის ამბობს, რომ ერთი ავტორიტარული რეჟიმისაგან მას არ მოусმენია ოპოზიციის ასეთი შეფასებები და მართლაც გაოგნებული წავიდა ეს ადამიანი. ადამიანი, რომელიც იყო დრო, როდესაც ის თავის ქვეყანას წარმოადგენდა ამერიკის შეერთებულ შტატებში და იყო ელჩი იქ, მას ეძახდნენ საქართველოს მეორე ელჩსაც, იმიტომ რომ ის არის ძალიან დიდი გულშემატკივარი საქართველოსი და მან აი ეს რაღაცა სოს სიგნალი როცა გაუსვა საერთაშორისო საზოგადოებაში, ამას მოყვა უკვე ხელისუფლების მხრიდან მთლად სპეცოპერაცია და შტურმი ნაციონალური მოძრაობის ოფისზე და მელიას დაჭერა. ეს იყო უძლიერესი სოს სიგნალი, რის გამოც ჩაერთო მთელი საერთაშორისო საზოგადოება და მათ შორის ევროკავშირი. ხელისუფლებამ, ქართულმა ოცნებამ პირდაპირ აი ასე ვთქვათ, დასტური დასცა მის მიერ გაშვებულ სოს
სიგნალს და ამას მოყვა მართლაც ზვავით, ნიაღვარივით შეფასებები და რაც მთავარია, ბატონი მიშელის ჩამოსვლა ხო, მაგრამ არანაკლები მნიშვნელობის იყო, თქვათ, 8 ქვეყნის საგარეო ბატონო, ესეც ერთგვარად უპრეცედენტო იყო, იმიტომ რომ ევროპულ ქვეყნებთან ერთად აქ ამერიკის შეერთებული შტატებიც და რატომ ვერ ხვდება ქართული ოცნება რომ მიიღებს ახალ ნიაღვარს? ჩვენ უბრალოდ ჩვენი ამოცანა უნდა იყოს რომ საქართველო არ წალეკოს ამ ნიაღვარმა, იმიტომ რომ ეს ნიაღვარი არის საქართველოს მეგობრებისგან წამოსული და დიდი იმედი უნდა ვიქონიოთ რომ ეს მხოლოდ საქართველოს ინტერესებს მოემსახურება. როგორც ჩანს ძალიან ძლიერი იყო ეს SOS სიგნალი, იმიტომ რომ ამ ტიპის ჩართულობა გამოიწვია, ხო? რა იყო ასეთი ძლიერი მესიჯი, რის გამოც ევროკავშირმა გადაწყვიტა რომ ეს კრიზისი თავისით ვერ განიმუხტება. და უნდა ჩაერიოს მათი სტრუქტურები და პრინციპში ეს კოორდინირებულია იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ეს არ არის ცალკე არ განიხილება ევროკავშირი და ამერიკა. ერთად მოქმედებენ ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვათ. ხო, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, პავილიონის შოკის მიზეზი იყო ის, რომ მას საქართველოს ხელისუფლება შეხვედრისას დაპირდა, რომ ნიკამელიას გზას გაუყენებდა ოპოზიციური ლიდერების უმრავლესობას, ასე ვთქვათ, მაქსიმალურად დაწნეხავდა თუ მიჭირხვნიდა მედიას, მერე ჩვენთვისაც მოიცლიდა, ასე ვთქვათ, ექსპერტებისთვის და სამოქალაქო აქტივისტებისთვის და ყველა გაგვაერთიანეს ერთი ქოლგის ქვეშ, რომ ჩვენ ვართ ნეობოლშევიკები და კრიმინალები, ასე მოგვიხსენია. კი, კრიმინალები, მისი წასვლის შემდეგ. კრიმინალები და არა, მასთან საუბარში, ესე იგი, ჩვენ ყველა ნეობოლშევიკები ყოფილვართ და ეს იგი ნეობოლშევიკურად ვაპირებთ სახელმწიფო გადატრიალების მოწყობას, რომელმა ტელევიზიამ გაგვიწია ეგზომდიდი სამსახური, მაგრამ ის კონფერენციაზე იმასაც ამბობდა, რომ ბიზნეს ტელევიზიამო, ან იმედი იქნებოდა, ან პოზიტივი, არ ვიცი ხა რომელი იყო აქედან. მე მომიწონესო ფილმიო, რომ მე მიშასგან ფული ავიღეო, კაცი გაგიჟებული იყო, მე რას მიკეთებენო და ქართველებს რას უზამენ ესენიო. მოკლედ დიდი ბოდიში ჩართვისთვის დიდი შთაბეჭდილებებით წავიდა აქედან და რომელიღაცა დაგვეხმარა ძალიან, ან იმედი იქნებოდა, ან პოზიტივი ზუსტად. ხო, ის წავიდა დიდი შთაბეჭდილებებით და ამ შთაბეჭდილებების ფონზე ჩვენ ვიხილეთ რაოდენ დიდი გავლენების მქონე ადამიანი ყოფილა ის, იმიტომ რომ წასვლიდან სულ რაღაც 2 დღეში, ესე იგი მთელი მსოფლიო დააორგანიზა და აუწყა რომ საქართველოს დემოკრატია და ზოგადადაც საქართველოს სახელმწიფო გადასარჩენია. ამისი გამოძახილია პრობლემა ის იყო, რომ ვერ მიხვდნენ ის რა მისიით იყო ჩამოსული და ბევრმა ჩათვალა, რომ ის იყო კერძო ვიზიტით ჩამოსული და ნიშას დავალებით და იმას თუ ვერ მიხვდნენ. არა, ვერ მიხვდნენ. მე სოციალურ ქსელებში მქონდა ოცნების მხარდამჭერებთან ამ თემაზე კამათი და ბევრი ამბობდა, რომ აი უბრალოდ ჩამოეხეტა მიშას დავალებ მართლა ხათუნა მართლა სერიოზულად ექსპერტები რო ეწოდებათ ისეთი ადამიანები წერდნენ სოციალურ ქსელებში რომ რას ჩამოვიდა ნინო სამწუხაროდ რას ჩამოეხეტა აქ ჩვენ კი გვეღიმება იმიტომ რომ ნუ ანეკდოტური სიტუაცია რასაც თითქოს ერთის მხრივ საქართველოს ხელისუფლება ატრიალებს ახლა საერთაშორისო არენაზე მაგრამ სამწუხაროდ სულ არ გვაქვს ასაცილოდ საქმე იმიტომ რომ ნუ თუ მისი წონა ვერ შეაფასეს წარმოუდგენელია ვერ შეეფასებინათ შარლ მიშელის წონა, ხო? და რაც ჩვენ რა ტრანსფორმაციაც გუშინ ნაშკარად ეთყობოდათ რომ შეაფასეს, მაგრამ დღეს აღარ ეთყობოდათ. რაც ტრანსფორმაციაც რა მოხდა გუშინდელს შემდეგ თქვენიაზე. რა ტრანსფორმაციაც ჩვენ გუშინდელი დღიდან, ნუ აი სადღაც 24 საათს კი 12 საათის განმავლობაში ვიხილეთ ეს რამდენიმე რამეზე მეტყოლებს. ნუ პირველეს ყოვლისა მათ შეადარეს ხვედრითი წონა ევროკავშირის უმაღლესი თანამდებობის პირის და აგერ ჩვენი მეზობლის უმაღლესი თანამდებობის პირის, ვისი მუქარები და სანქციები შეიძლება იყოს ქართული ოცნებისთვის უფრო საშიშროების შემცველი და რომ დაწონეს, ასე ვთქვათ, მიშელი ბოდიში მომითხოვია და დაიკიდეს და მათთვის უფრო საშიშ, ასე ვთქვათ, მეზობელს გაუწიეს ანგარიში, იმიტომ რომ წარმოუდგენელი რამე ახლა. ბოდიში, მაგრამ მიშელი დაიკიდეს უკვე? შეიძლება ასე ვთქვათ, რომ ყოველ შემთხვევაში ის რაც ჩვენ დღეს მოვისმინეთ, ნინო ამას ახლა სხვა არაფერი არ ქვია რა. საკუთარ მხარდამჭერებს ამხნევებენ, რომელთათვისაც შოკი აღმოჩნდა გუშინდელი ინფორმაცია იმის შესახებ, რომ აი მათი ღარიბაშვილის ბრუტალური და სასტიკი და დაუნდობელი ოპოზიციის მიმართ უცებ იყო ესეთი დამთმობი და კონსტრუქციული იმ შეხვედრაზე ყოველ შემთხვევაში და ნინო ხელთათმანი ესროლა
თუ არ ვიტყვით რომ ესე ვთქვათ ერთგვარი შემოლაწუნების ეფექტიც ჰქონდა ხელთათმანი ესროლა დღეს ქართულმა ოცნებამ ჩვენს უმთავრეს ევროპელ სტრატეგიულ პარტნიორს. ხელთათმანი ესროლა სულ მცირე და ამად ღირდა საკუთარი დაუშვათ მომხრეების გულის მოფხანა და გულის მოგება ეს ერთი. მეორე ქართულ ოცნებას პროპაგანდისტული იარაღი ჩვენ გახსოვთ პირველ წლები რომ ვიძახდით პიარი არა აქვს, ოცნებას პიარი არა აქვს. პიარი კი არა და მთელი რუსული პროპაგანდისტული იარაღი აქვს ტანზე მორგებული და სულ თავში გვირახუნებს ყოველდღე. ნუ ძირითადად თავის ამომრჩეველს, მაგრამ ჩვენც ვართ ხო ამის მსხვერპლი და ამ პროპაგანდით ისე შეიძლებოდა ამ ყველაფრის შემოტრიალება თავისთვის სასარგებლოდ გარწმუნებთ რომ მათ ეს არ გაუჭირდებოდათ, მაგრამ აქ საკითხი კიდე მეორე კითხვა რაზეც პასუხი უნდა გაეცეს ეს არის დაუშვათ პრემიერ-მინისტრი გუშინდელი შეხვედრის შემდეგ რა ტრაექტორია გაიარა მან, ანუ ვის შეხვდა? საპატრიარქოში მივიდა. კი ბატონო, საპატრიარქოში მივიდა, რაც ვიცით, მაგრამ ამის მიღმა რაც არ ვიცით, იმიტომ რომ ორი შემთხვევაა, ხო? ან მან იქ მისვლამდე უკვე იცოდა რომ არაფერზე არ დაყაბულდებოდა და არანაირ დიალოგზე არ წავიდოდა, მაგრამ გაახმოვანა ის კაცი და გაიტყუა საქართველოსთან, ან თუ რაღაცთან. ხო, არც ეს უნდა გამოვრიცხოთ. ან ის მართლაც რამე რო იყოს, ან ის მართლაც თვითონ უწევს ორ კვირაში ჩასვლა რაც მთავარია. ხო, აი, რასთან გვაქვს საქმე ეს მინდა გავარკვიო. და მაგის ანალიზს ვცდილობ ახლა მე ზუსტად ამ საქმეში და ღიად ამბობენ, ღიად თქვა იმ კაცმა რომ მისი პრინციპის საკითხია უკვე ხო და მისი რეპუტაციის საკითხიც არის, მან აიღო ხელში მონაწილეობა. დავამთავრებ ნინო, თუ შეიძლება რასაც ამბობდი, ხო? ან ის რომ მან თავიდანვე იცოდა რომ არანაირ მოლაპარაკებაზე არ მიდიოდა და მართლაც არაჩვეულებრივი მოუძებნე შეფასება ერთი სული ქონდა, როდის ესე ვთქვათ, გადაკვეთავდა საქართველოს საჰაერო სივრცეს, ხო, გაიტყო. ან არა და მან აი დღევანდელი და წუხანდელი შეხვედრების შედეგად სრულად შეცვალა პოზიცია. ძალიან მნიშვნელოვანია ეს, მაგრამ იქნება არ არის პოზიციის ცვლილება ხათუნა, ჩვენ ხო ვიცით. როგორც ხდება ხოლმე, ხო? ეს იქნება არ არის პოზიციის ცვლილება, რაღაცნაირად გაამხნევა მხარდამჭერები, ახლა რაღაც PR ფორმას გამოძებნიან, ასეთი მესიჯებიც არის ოცნების მხარდამჭერებში, სხვათა შორის რაღაც ნაწილში, რომ ღირსია ოპოზიცია, რომ დაუნიშნონ მაგათ რიგ გარეშე არჩევნები. სხვათა შორის ბოლო დღეებში არის ეს მესიჯი და ასე სასტიკადაც იქნება არ გავსაჯოთ. კი ბატონო, კაცო, გრეკეთ, ქალბატონო მარგალიტა, ოღონდ გრეკონ თავში ეს რიგ გარეშე არჩევნები და რა მესიჯითაც უნდა იმ მესიჯით გრეკონ. ხა ერთბაშად საკუთარ მხარდამჭერებს, რომლებსაც თვითონ დაგეშეს სისხლი და ეხლა უცებეულები რომ მელიას უშვებ. არა და აზეიმეს მელიას დაჭერა და შტურმი. ეუბნები რომ რიგ გარეშე არჩევნებს ნიშნა ახლა მე მგონი გარდატეხის პერიოდი აქვს რომ მხარდამჭერებს ეუბნები მელიას სამარცხვინოდ უნდა გამოვაგდოთ ეხლა ციხიდან ნახეთ თქვენ და ოპოზიცია ღირსია რიგ გარეშე არჩევნების დაუნიშნოთ მაგათ ნახეთ რას უზამ. მაინც წააგებ. მე რატომღაც გონია რომ აქეთ მიდიან. იმიტომ რომ რაღაცა ნიშნები გაჩნდა. აგაშენა ღმერთმა, ესე იგი სრულიად სხვა განწყობით მოვდიოდი და ხო, ვიმსახურებთ დაიჯდოს ვადამდელი არჩევნები. სრულიად სხვა განწყობით მოვდიოდი და სრულიად სხვა ხასიათზე დამაყენე, ესე იგი. მაგრამ კი ბატონო, ეგეთი განცდა რატომ? გრეკონ, ესე იგი, მარგალიტასი არ იყოს თავში ეს რიგ გარეშე არჩევნები ჩვენ უარზე არა ვართ ნამდვილად. ოპოზიცია იმსახურებს ნამდვილად დაჯდოს სასწრაფოდ. არ ვიცი, არ შეიძლება ეს ჩემი შთაბეჭდილებაა, მაგრამ მე ვიცი ისინი როგორ მუშაობენ ხოლმე საკუთარ ეს შერბილების ვერსიას მხარდამჭერებთან რომელთან ძევლებს არიან გარკვეულწილად. ბოდიში მე მგონი ძალიან ჩაგეჭერთ, ძალიან შეგაწყვეტინე. არა უშავს, ერთი რამ არის, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, სანამ დავიწყებდით აქ საჯაროდ საუბარს, მანამდე ვლაპარაკობდით აქ რომ რა იყო რა. და რა იყო ეს სუპერ მომენტია რომ ბატონი მიშელი გადააგდო და ევროკავშირი გადააგდო, რაც არ ვიცი, ყვათ ყოფილმა ადამიანმა ეს როგორ უნდა გააკეთოს. ნინო, ერთი რამე არის ძალიან მნიშვნელოვანი. პროპორციული დროს ეგეც გაუკეთებიათ, ანუ ეგეც არის ვერსია, რომ ამ ეტაპზე თუმცა ახლა ასეთი მასშტაბური ამხელა ფილარმონია კაცი არ გადაუგდიათ. უგუნურებად შეიძლება იყოს მასშტაბური, არ ვიცი. როცა საქმე ქართულ ოცნებას ეხება მით უმეტეს, ხო. მაგრამ მოდით ახლა ცოტა ესეთი რაღაცა საზეიმო განწყობა, ცოტა პრაგმატულ და რაციონალურ რელსებში გადავიყვანოთ. გარდა იმისა, რაზეც ღიად საუბრობდნენ იქ ოპოზიციის ლიდერები შეხვედრიდან გამოსვლის შემდეგ, იქ იყო კიდევ რამდენიმე საინტერესო მესიჯი, რომელიც დღეს სოციალურ ქსელებში ამოვიკითხე, კერძოდ ის, რომ მიშელმა ყურადღება გაამახვილა იმ საგარეო გამოწვევებზე, რომელიც წინაშეც საქართველოს დგას და რომელიც უაღრესად გამძაფრდება სულ რაღაც რამდენიმე თვის განმავლობაში და პირდაპირ უთქვამს, რომ სასწრაფოდ
შიდა პრობლემები მოაგვარეთ იმისათვის რომ ამ გამოწვევებს შეხვდეთ მზადო. რეალურად რა გამოწვევებზე შეიძლება იყოს საუბარი? ეს არის ის რომ და რატომ აღშფოთდა და რატომ ასეთ სასწრაფოდ ასე ვთქვათ ჩაიგეგმა ეს შეხვედრები, ხო? იმიტომ რომ დასავლეთი ძალიან ნათლად ხედავს როგორც ჩანს იმ საფრთხეს, რასაც წარმოადგენს 6-თა კავშირი საქართველოსთვის და დასავლეთმა საკუთარ თავსაც გარკვეული დროითი ჩარჩოები შემოუსაზღვრა. რამდენიმე თვის მანძილზე ისინი დაიბრუნებს საქართველოს თავის სივრცეში როგორც დემოკრატიულ სახელმწიფოს და როგორც ვართ, ხო? ზუსტად ამ მომენტში ვართ და ანარა და საქართველოს საბოლოო დაემშვიდობება ფორმალურ დამოუკიდებლობასაც და გადაინაცვლებს 6-თა კავშირში. ეს არის უზარმაზარი გამოწვევა. დღეს სასწორზე რიგ გარეშე არჩევნების საკითხი კი არ დგას მარტო და ვთქვათ მელიასიხიდან გამოშვება ან თუნდაც სასამართლოს რეფორმა. რეალურად სასწორზე დგას და ეს იმ კაცმა როგორც სოციალურ ქსელებში ამოვიკითხე პირდაპირ თქვა რომ თქვენ ან შედგებით როგორც ევროპული სახელმწიფო და ზოგადადაც როგორც სახელმწიფო და ამისთვის ჩვენ გვაქვს ძალიან მცირე დროითი ჩარჩოები მოცემული ან არა და ჩაგითრევენ იმ 6-თა კავშირში. ამაზეა დღეს საუბარი. აღარ მახსოვს ზუსტად ეს იყო ერთ-ერთ გამოცემაში, უცხოურ გამოცემაში ეს იყო foreign policy თუ სწორად მახსოვს ესეც სათაური პოლიტიკური კრიზისი რუსული ელფერით. შესაძლოა ამიტომაც არის, გითხარით ქალბატონ ფიქრია თქვენი აზრი და რეკლამაზე უნდა გავიდეთ. ანუ ამიტომაც არის დღეს დასავლეთი ასე ჩართული, რომ რეალურად ხედავენ რომ საქართველოს შეიძლება რუსეთის ორბიტაზე აღმოჩნდეს უცებ. სამწუხაროდ ამის ნიშნები არის ხათუნამ პირველი რა ვერსიაც თქვა სწორედ არის ის რომ ხო არა გვაქვს საქმე ისეთ ამბავთან რომ მათ აწონეს დაწონეს და დაინახეს რომ ვისი შიში უფრო უნდა კონდეთ. ანუ ფარულად საით მიდიოდა ეს ქვეყანა ამ ხნის განმავლობაში დეკლარირებულად ევროპული ინტეგრაცია და ევროატლანტიკური ინტეგრაცია, ევროკავშირის წევრობაზე განაცხადი თითქოს 2024 წელს, მაგრამ ყველაფერი ამის საპირისპიროდ ხდებოდა ქვეყანაში, ხო? ასეთ დროს მართლაც ვერსიები უამრავი არ არის. ან გვაქვს ის ვერსია, რაც ვთქვით, რომ საკუთარ ამომრჩეველს ეგულადებიან და რაღაცნაირად ეს მძიმე მომენტი უნდათ რომ შედარებით მსუბუქად გადაატანინონ. ან უბრალოდ ევროკავშირს ეუბნებიან, რომ არ გვაინტერესებს თქვენი აზრი და კარგად იყავთ ესე იგი რუსეთისკენ მივდივართ. სამყაროს ეუბნებიან, რომ კი ბატონო, ჩამოვიდა ძალიან მაღალი თანამდებობის და გავლენის მქონე პირი, მან პირადად მოინდომა, რომ გამხდარიყო მედიატორი და გუშინვე მოინდომა, რომ ეს შეხვედრა ყოფილიყო მისი მონაწილეობით და დღის წესრიგის შექმნაშიც მიიღო მონაწილეობა და მათ შორის საკითხებიც დაამატა ამ დღის წესრიგს თვითონ და როცა წავიდა მან თქვა რომ კიდევ გავლენიანი პირები ჩაერთვებიან ამ საქმეში და ბატონი ჰარცელი თავის ასე ვთქვათ სპეციალურ წარმომადგენლად ამ საქმეში დაასახელა, ხო? ამის შემდგომ აი ეს განაცხადები ნიშნავს რომ ან ირაკლი ღარიბაშვილი გუშინ მართლაც ძალიან მძიმედ დატუქსეს და უთხრეს რომ შენ ვინ მოგცა შეიძლება დაეტუქსა ბიძინა ივანიშვილს ალბათ არის ასეთი ადამიანი თუმცა შესაძლოა ის ფაქტი რომ იქ არ იყო კობახიძე ან სხვა შემადგენლობა შესაძლოა ამ შიდა პოლიტიკური დაპირისპირების თემაც იყოს ამას ცოტა უფრო ნაკლები დოზით განვიხილავ მაგრამ 마ინც არის ასეთი უბრალოდ არ ვიცი ხარ რამდენად ჯდება რა სქემაში ჯდება ეს მაგრამ ხორები და მტრედები შეგვიძლია წარმოვიდგინოთ რომ არიან ქართულ ოცნებაში თუმცა პრინციპში ყველა დაჯგუფება ხორია მანჩის ყველა მტრედი გამღარიბაშვილი გამოვიდა ხო ეს ხორებიც და ეს მტრედებიც და გაწვრთნილი მიმინოებიც ყველანის ხედან ერთ მოდი რეკლამა გავუშვათ და რეკლამის შემდეგ განვაცოთ ორ-სამ დღეში ალბათ აი რაღაცა გამოჩნდება მაინც რეალურად რასთან გვაქვს საქმე. კი ბატონო, დავბრუნდებით რეკლამის შემდეგ იგივე სტუმრებთან, თუმცა ერთად, თუმცა სხვა სტუმრებიც ჩაგვერთვებიან და შემდეგ კიდე სტუდიაშიც შეიცვლებიან სტუმრები.